მოგესალმებით, შემიკითხე მომა ყოველმივე შემსახელია ზეფიმი და დღეს ჩვენ გადავიღებთ ვიდეოს PUBG Mobile-ზე და დღეს ამ ვიდეოში მე თქვენ აგიხსნით თუ როგორ ავიღოთ Together We Play-ს ტიტული და ესე იგი სულ მარტივი არის ამ Together We Play-ს ტიტულის საღებო. ესე იგი აი აქ ქვევით მარჯვნივ აი ახატია, აი ბოქსები ახატია სათამაშოა, იმას დააწუნდა იქ ფოტოებზე. დააწუნებით შეყვართ და შემდეგ ქვევით მარცხნივ არის აი ლაკი პაზლი აწერია. დააწუნებთ ამ ლაკი პაზლის და შემდეგ აი აქ არის ნუ პაზლი არის, ეს პაზლი უნდა აწყოთ და როგორ აწყობთ მაგ პაზლსაც გეტყვის. ესე იგი ეხა ანუ ჯერ ქვევით არის აგერ ტიტული აწერია, ნუ ამ ყველა პაზლს რო აავსებთ თქვენ უკვე აიღებთ ამ ტიტულს. აი აქ ქვევით აწერია და მოკლედ რომ უნდა ავიღოთ ეხა ეს პაზლები ვინც არის ბევრმა ადამიანმა არის. ესე იგი ზოგიერთ შეხვალ ტურში, კლასიკ მოდზე პირველ ტურში ანუ დაიწყეთ ამ სხვა და არის ბოქსები. ბოქსები არის და ეს ბოქსები თავიდან გაგძევს ქულებს რა. ამ ქულებს ასე კაცს რომ მოკლავ, კაცს გიგდებს ხოლმე მისამდე ფესა ქულებს და მოკლედ შეგვიო რომ ქულებს ხოჩავდება იმ სათავეს ბოქსებს რომელიც საბჭო არის და ჩაგდებს, შემდეგ იქ დაგიგდებთ ლაკი პაზლის ბილეთებს ასე ვთქვათ და შემდეგ დაგრუნდება ეს აი მან დაგროვდება იქ ლაკი პაზლები და ასევე აი აქ აივსება ლაკი პაზლები შეივსება და ბოლოს რო შეავსებთ ამ ფოტოს როგორც გითხარით ყველა ლაკი პაზლს რო აიღებთ პირველ ნომერს, მეორეს, მესამეს, მეოთხეს და ასე შემდეგ ყველას რო აიღებთ აი თქვენ ქვევით დაგიწერთ შემდეგ რომ შეგეძლებათ ამ ტიტულის აღება და დააკოლექტებთ და მეტი გასაკეთებელი აქ არის და მოგიწონეთ ეს ვიდეო, დალაიქეთ, დაკომენტარეთ და ასე გამოიწერეთ ამ ვიდეოს.